რუსეთის უკრაინაში შეჭრის შემდეგ რუსულ არმიაში HIV ინფიცირებულთა რამდენობა 40 ჯერ გაიზარდა. რაც საერთოდ არ მიკვირს. არ არის გასაკვირი, არც მე მიკვირს, თან ისეთი საყვარელი ფოტოა, ლამაზსახიანი ბიჭუნები არიან. ბიჭუნები არიან ძირითადად, იმიტომ რომ რუსეთის ფრონტზე ქალთა რაოდენობა ფაქტიურად თითებზე ჩამოსათვლილია, შესაბამისად ფრონტზე დიდი ალბათობით ერთმანეთს ჰომოსექსუალური კავშირებიდან რაღა დიდი ალბათობით ფაქტია რა. ნუ კიდე არის იქ რაღაცა მოსული პუნქტია იქ რუსების. ინექციების და ანუ ნარკოტიკული ნივთიერებების მრავალჯერადი გამოყენების ნემსებით. არა მე მაინც მგონია რომ რაღაც წელს ქვემოთ სიშიშვლის დამსახურება არის მეტწილად ეს 40 ჯერ. გულწრფელად მინდა უსულვო მეტი ასეთი ბიჭუნა. გულწრფელად მინდა უსულვო მე 100 ჯერ, მათ მეტიც შეუძლიათ. წინსვლა მაგრის სხვებში. მეტიც შეუძლიათ. არ შეჩერდეთ. არ შეჩერდეთ. მიაწექით. ერს აქვს პოტენცია დიდი. კი. ამ მიმართულებით და ვერ დაუკარგავ რა. მე ხელი მომამართოს მაგ მიმართულებით წავიდნენ. ჩვენ თავი დაგვანებოთ. გულწრფელად წარმატებას უსურვებ ამ ნაწილს.